Ახალი საქართველოს ქუთაისის ორგანიზაციის წევრმა ზაალ ხონელიძემ დღეს პარტიის ოფისში ბრიფინგი გამართა და ადგილობრივ თვითმართველობაში მიმდინარე წერს გაცემულ პრემიებზე ისაუბრა. ზაალ ხონელიძის განცხადებით ქუთაისის მერიაში პრემია დანამატებს მხოლოდ სამსახურების უფროსები, მაღალი თანამდებობის პირები ისე ვიღებენ. ეს განცხადება ახალი საქართველოს წარმომადგენელმა მერიისგან გამოთხოვილი წერილის საფუძველზე გააკეთა. ზაალ ხონელიძის ბრალდებებს მერიაში ადმინისტრაციული სამსახურის უფროსმა უპასუხა ზვიად ჯავახიას განცხადებით. მართველობაში დანამატი ყველა თანამშრომელზე კანონის ფარგლებში გაიცემა, მაგრამ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე მათი გასაჯაროება შეუძლებელია. მერის მაღალჩინოსნებმა, ანუ პრივილეგირებულმა კასტამ მიიღო 453,000 ლარის ოდენობის პრემია. ამიტომ, როდესაც საუბარი არის ამ განცხადებაში, რომ მურღულია და ნერგა ისეთი პრემირების სისტემა, როდესაც ყველა აღარღებულობს პრემიას და მხოლოდ პრივილეგირებული ადამიანები ღებულობენ პრემიას, ჩვენ მინდა კითხვა დაავუსვათ იმ ადამიანებს, ვისზეც რეალურად გადადის ყველა ეს საქმე. ისინი კმაყოფილი არიან იმით, რომ მხოლოდ მათი უფროსები და სამსახურის უფროსები ღებულობენ პრემიებს და დანამატებს. მანკიერი პრაქტიკა, რომელზეც ხაზი გაუსვა ზვიად ჯავახიამ, მოსპო შოთა მურღულიამ იმით, რომ მის მეგობრებს და სამსახურის უფროსებს აძლევს პრემიებს ყოველთვიურად, მიუხედავად იმისა, რას სიბეჯითით შეასრულეს მას ეს სამუშაო. არ შეიძლება ადამიანმა ყოველ თვეში ერთნაირი შრომის უნარიანობით ერთი და იგივე საქმე შეასრულოს, თუმცა ისინი იჯინებენ, რომ ღამის 2 საათამდე მუშაობენ, მაგრამ ნებისმიერ დროს, უკვე ღამის საათებში თქვენ დააკვირდით მათ ფანჯრებზე თუ არის შუქი. მინდა გითხრათ, რომ მორიგი აბსურდული და მორიგი არაკვალიფიციური განცხადება გააკეთა ბატონმა ზაალ ხონელიძემ. ხო, მისთვის ალბათ უცნობია, მაგრამ ჩვენთვის ცნობილია პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი, რომლის მიხედვითაც მხოლოდ თანამდებობის პირებზე გვაქვს უფლება გავსცეთ ინფორმაცია დანამატებისა და პრემიების შესახებ. დანარჩენ თანამშრომლებზე არ აქვს მაგ უფლება, რომ გავცეთ. ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი, რომელიც ვურჩევს ზაალ ხონელიძეს, რომ წაიკითხოს. ასევე მისი არაკვალიფიციურობა იმაშიდაც გამოიხატება, რომ მისი წინამორბედების, რომელთანაც ერთად პარტიაში და წინა ხელისუფლების პერიოდში, მასთან შედარებით 1,200,000 არის შემცირებული ადმინისტრაციული ხარჯი. რა თქმა უნდა, ქუთაის მერიაში დამსახურების და მიხედვით კონკრეტულ პიროვნებაზე გაიცემა პრემია, როგორც სპეციალისტზე, ასევე თანამდებობის პირზე, ასევე საშუალო რგოლის თანამშრომელზე, დამსახურების და მიხედვით.